რა იქნებოდა ჩვენი კონცერტი ჯგუფ სახე სიმღერის გარეშე. მართლაც, წარმოუდგენელია ერთი კარგი შენა სექსი ხარ არ დაგუგუნდეს ჩვენ სტუდიაში. შენა სექსი ხარ? ხო რა არ მოგწონს? კი, როგორ არა, ძალიან კარგი სიმღერა, დიდი სიამოვნებით მოუსმენდი. შალვა, ჩვენ როგორც იქნა შევთანხმდით? ახლა საინტერესოა შერა სიტყვე. გადასარევი იდეა, ძვირფასო მეგობრებოდა, აი ახლა თქვენ მოისმენთ სიმღერას, შენ რა სექსი ხარ. რა შერა სექსი ხარ, ხო, ახალი წელი, თოვლი მოსულა.